ნატოს ჩიკაგოს სამიტისთვის სამზადისში გამართულ ბოლო კონსულტაციებზე ისაუბრა ვიცე-პრემიერმა გიორგი ბარამიძემ შავი ზღვის უნივერსიტეტში სტუდენტთან შეხვედრისას. მან აღნიშნა, რომ ნატო საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის მხარდაჭერას კვლავ განაგრძობს და რუსეთს მოუწოდებს პატივის წეს საქართველოს საზღვრებს. შეხვედრაზე ვიცე-პრემიერმა სტუდენტების შეკითხვებსაც უპასუხა, მანამდე კი უნივერსიტეტის ბიბლიოთეკაში ნატო საინფორმაციო ცენტრის წარმომადგენლებთან ერთად ნატოს კუთხე გახსნა. ელოვანია რომ ჩვენი საზოგადოება იყოს ინფორმირებული საქართველოს ნატოში გაწევრიანების პროცესთან დაკავშირებით, განსაკუთრებით ჩიკაგოს ნატო სამიტის კონტექსტში, რა მოლოდინები გვაქვს ჩვენ ქართულ სახელმწიფოს ამ თემებზე საუბარი არის ჩვენთვის მნიშვნელოვანი, რომ სტუდენტებს ჰქონდეთ მაქსიმალური ინფორმაცია ამ საკითხთან დაკავშირებით. მნიშვნელოვანია სწორედ ჩიკაგოს სამიტის წინ ეს ფაქტი ის, რომ შავი ზღვის საერთაშორისო უნივერსიტეტში ეს კუთხე გაიხსნა. ჩვენ სტუდენტებს სისტემატურად მიეწოდება შესაბამისი მასალები, უფრო მეც გაიგებენ ამ ორგანიზაციის შესახებ, გაიგებენ თუ რა ღირებულებებს ემყარება ეს ორგანიზაცია და რა მოლოდინი გვაქვს ჩვენ საქართველოს ამ ორგანიზაციისგან. საუბარი იყო ნატოს საერთაშორისო ორგანიზაციის შესახებ, გაგვიზერეთ საკუთარი გამოცდილება, ასევე სტუდენტებს მოგვეცა იმ საშუალება, რომ დაგვესაკითხები და გვესაუბრა მეტად აქტუალურ თემებზე, რომელიც ძალიან საინტერესო საზოგადოებისათვის.